ჩვენ ნუ ვიქნები წინასწარ ესე კატეგორიულები რომ რა პასუხისგებლობა რა უნდა მოთხოვოთ პრეზიდენტს, იმიტომ რომ მე პირადად ის რომ შეწყალების კომისიაში თლაც წესრიგში არ არის ყველაფერი, ამაზე დიდი ხანია ვსაუბრობ, რამდენიმე წლის წინ არერთი განცხადება გავაკეთე ამის თავკავშირებით და ეხაც მინდა რომ აი რამდენიმე უზუსტობაზე თვითონ პრეზიდენტის განცხადებასთან დაკავშირებით დავამახვილო ყურადღება. აი ხა ეს ბოლო ფაქტი რომ მოხდა, როდესაც ანუ რაზეც აგორდა ამბავი, რომ ის ადამიანი, ვინც მოკლა თავისი ბრალდებული არის პროსტორეთ ამ კვლელობაში, პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, რომ ანუ ჩვენ ანუ ხო იყო საუბარი რომ ექვსჯერ უთხრა უდომ უარი, ესო რეალურად თო ექვსჯერ უთხრა კი არ უთხრა უარი, ანუ ჩვენ რო გავანახევრეთო ეს საჟელიო, მერე უთხრა უარიო უდომო. და აქ ეხლა მან თუ ამბობს რაღაცა გარკვეულ ინფორმაციას ატვის მოსახლეობას, ბარემ სრულყოფილად მიაწოდოს ინფორმაცია. რეალურად უდოს, სანამ პრეზიდენტი არ შეიწყალებდა, არ ქონდა უფლება, რომ უდოს განეხილა ეს საკითხი. ანუ რომ ცნდომებოდა, ვერ განიხილავდა უდო, იმიტომ რომ განახევრდა საჯელი, მერე უკვე მერე შეეძლო უდოს, რომ თავისი კომპეტენციის ფარგლებში. აი, ხო, მის შესახებ, რომ ანუ წინასწარ არ იცოდა პრეზიდენტმა, თუ უდო, ანუ ისე გამოვიდა, რომ თითქოს უდო მეექვსჯერ უარი უთხრა და პრეზიდენტმა მაინც შეიწყალა, პრეზიდენტმა თქვა, რომ ეს მასშმედნელი იყო, რაც მე გავუნახე. ხო, მაგრამ მე რა, ბრაზე ვიძახი მე. მანამდე არ ყოფილა ეს. გასაგებია, მაგრამ თუ სრულყოფილად ამბობთ ინფორმაციას, უნდა თქვათ, რომ უდო მანამდე ვერ ჩაერეოდა, ანუ რეალურად არ ქონდა უფლება და მერე კიდე ხა მე ამ დღეებში ჩვენ გვაქვს რაღაცა გარკვეული არასამთავრობო ორგანიზაციები მონაწილეობ, ძალზე ჩართული ვართ საჯეთ ასრულებით სამინისტროსთან, ანუ არის საბჭო არასამთავრობო ორგანიზაციებს და იქ გვაქვს შეხვედრები, საუბრობთ პრობლემატურ საკითხებზე და უნდა გითხრათ, რომ როდესაც პრეზიდენტი საუბრობს იმის შესახებ, რომ აი მე რეკომენდაციები მომივიდა, რომ უბრალოდ ახასიათები მომივიდა კონკრეტული, აი ამ შემთხვევაში ამ პიროვნების, რომ მას დარღვევები არ ქონდა, რომ დადებითად ხასიათდება. მე უნდა გითხრათ, რომ ათეული პიროვნებაზე არის საუბარი, როდესაც საჯეთ ასრულების სამინისტრომ მისცა მათ უარყოფითი რეკომენდაცია, რომ ის მათ ქონდათ დისციპლინარული სახდელები, რომ ისინი არღვევდნენ რეჟიმს და მიუხედავად ამისა პრეზიდენტმა ეს ხალხი შეიწყალა. მაშინ პრეზიდენტი ამაზე რაზე კომისიამ გაწარუდგინა? დიახ, კომისია, ანუ წარუდგინა საჯდა სამინისტრო, ეს ადამიანები დისციპლინარული სახდელის ქვეშ იყვნენ, ანუ დარღვევები ქონდათ, მიუხედავად ამისა პრეზიდენტის აი ამ ორგანომ, შეწყალების კომისია მიიღო გადაწყვეტილება. მაშინ პრეზიდენტი ამაზე როგორ ამაზე დავთვალოთ ხა, ჩვენ სამწუხაროდ არ აგვაქვს გადამოწმების საშუალება, ხო, პირდაპირ. და ამას გეუბნები, წარმოვადგენ მეთქი ამ ინფორმაციას, მე ოფიციალურად წერილობით დოკუმენტაციას წარმოვადგენ. ეხა რო ვლაპარაკობ, მაქვს ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ ამ საბჭოს ფარგლებში ვიხილავთ ამ საკითხებს. და უნდა გითხრათ, რომ ანუ აქედან გამომდინარე, პრეზიდენტი მერე რა სიტყვის პრეზიდენტი, მაინტერესებს. და მერე როდესაც იცით არავინ არ ლაპარაკობს იმის შესახებ, მე ქალბატონებს მე გეთახმები თქვენ იმაში, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ახლა იმაზე არ საუბრობთ, რომ არ უნდა შეიწყალოს ვინმე პრეზიდენტმა, უნდა დაიკეტოს ეს სისტემა და არ უნდა ამაზე არავინ არ საუბრობს, მაგრამ არის ორმაგი სტანდარტები, შენ რომ რეალურად პიროვნებებს ახლა საუბრობ იმის შესახებ, რომ თურმე იმიტომ შეიწყალე შენ რომ რაღაცა დახასიათებები ქონა, კარგი, მაშინ უარყოფით დახასიათებები რომ იყო, იმას რატო იწყალებდი? მერე კიდე საკუთარ ნათესავებს რატო იწყალებდი, რომლებიც ადამიანები მართლაც ყველა სტანდარტში ჯდებიან, წლებია ელოდებიან, აი გახსოვთ ალბათ გახმაურებული საქმეები, სირაძის მრავალშვილიანი დედის საქმე, რომელიც დიდი ბრძოლის შედეგად, დიდი ამბების შედეგად როგორც იქნა განთავისუფლეს ეს ადამიანი, ხო? იგივე მაგალითად ანასტასია ზაუტაშვილის საქმე, რომელიც მრავალშვილიანი დედაა და არა თქვენი კოლეგები, ხო, მაგრამ თქვენი კოლეგების ის არის დასკვნები, რომ იქ უამრავი დარღვევებია ამ საქმეში, ხო? უამრავი დარღვევებია, ეს თქვენი კოლეგი საგამო ჟურნალისტური გამოძიებები და როდესაც პრეზიდენტი თავის ნათცოლის ძმის ცოლის ძმას იწყალებს უამრავ ძიმედ დანაშაულებში ჩადენილ პიროვნებას და ასევე შემდგომ კიდევ ვიღაც ვიღაცეები, რომლებიც მასთან არიან დაკავშირებული, ეს ბადებს ეჭვებს უკვე და ეს აღძრავს იმას, რომ აქ ყველაფერი სუფთად არ მიმდინარეობს. ჩვენ რა თქმა უნდა უდანაშაულობის პრეზუმციას ვერ დავარგებ და ვერ ვიტყვით, რომ ეხლა იმ შეწყალების კომისიი ხალხი ფულს იღებს და ბოდიში და ცოტა ამის გამო ხდება შეწყალებები, მაგრამ რაღაცა გარკვეული ეჭვი გაქვთ როგორც? არა, ეჭვი, იმიტომ არის მერაბ, რომ ეხლა უყურე თქვენ რა ხდება ადამიანები, რომლებიც ეხლა მე მესმის უნდა შეიწყალოს, მაგრამ ითითეული ადამიანი, რომელიც ძის იქ ციხეში, ხო, ეს არის ჩათვალეთ სამართალ
გადამცავი ორგანოებს დიდი შრომის შედეგით რომ დააკავეს ეს ადამიანი რომელიც იყო ძალიან ძიმე ბრალდებებში დანაშაულებში ბრალდებული მერე გაასამართლეს და შენ რომ ესე ადამიანებს უშვებ რომლებიც მაგალითად ზოგი უარყოფითად ხასიათდება არა უარყოფითად ხასიათ თუ რეჟიმს არღებს თუ დისციპლინარული საქმე რატო უნდა შეიწყალო ხო და მე კიდე ახლა ეს შეწყალების კომისია არ უნდა იქცეს იმათ რომ ესე იგი საკუთარი ახლობლების საკუთარი ნათესავების და თუ პრეზიდენტი ეხლა როდესაც რამდენიმე თვე დარჩა ვადის ამოწურვამდე ხო როდესაც ეხლა საუბრობს იმის შესახებ რომ თურმე პრობლემები ყოფილა თურმე რაღაცა გასარკვევი ყოფილა კონსულტაციები ყოფილა საჭირო ეხლა მიხვდა ამაზე ჩვენ კი არ ვსაუბრობთ არასამთავრობოების ექსპერტებით საუბრობენ იმის შესახებ რომ აქ ცოტა მოსაგვარებელია და არ შეიძლება ესე ეხლა მაგის სიტყვის თქმას ფასი არ აქვს უკვე რამდენიმე თვეში უკვე ეს პრეზიდენტი აღარ იქნება ისედაც თავის უფლებამოსილებას ვერ განახორციელებს და ამიტომ მე ვფიქრობ რომ სწორედაც რომ ეხლა კი პრეზიდენტს რახან აქვს ეს უფლებამოსილება შეიძლება ეს იმას არნიშნავს რომ იქ რაღაცა ეჭვის ნიშნები იყოს და ისეთ ადამიანებმა დატოვა რომლებიც მაგალითად აი ესეთ საშინელ დანაშაულებს ჩაიდეს მე კიდე ერთხელ მე არავი დაზღვეული არ არის შეიძლება ანგელოზი შეიძლება ისეთი ადამიანი რომელიც ძალიან კარგადაც ხასიათდებოდეს მაგრამ ძალიან ბევრი ფაქტები დაგროვდა უკვე ისეთი როდესაც პატივრები შეიძლება და ძალიან ძიმე დანაშაულებები ჩაიდინეს მაგრამ მოდი ბატონო